მოგესალმებით, მე გახლავართ ანა ტიკარაძე, ვეგანური სამზარეულოს ნამუს შეფმზარეული. დღეს გაგიზიარებთ ინდური სამზარეულოს ერთ-ერთ ოქროს რძეს, ერთ-ერთ სასმელს, რომელიც ძალიან სასარგებლოა. შეიცავს კურკუმას, კურკუმა არის ანტიოქსიდანტი და ასევე ძალიან სასარგებლოა და ებრძვის ანთების პროცესებს ორგანიზმში. ამბობენ, რომ ძალიან კარგია მეხსიერებისთვის, ალცჰაიმერის დაავადებისთვის, პრევენციისთვის კარგია. ასევე არ დაგავიწყდეთ, რომ კურკუმას აქტივაციისთვის ყოველთვის საჭიროა შავი პილპილი. ასევე ძალიან სასარგებლოა ჯინჯერი და ჩვენი სასმელი ამასაც შეიცავს, ცოტაოდენი დარიჩინი და დამატკბობლად შეგიძლიათ გამოიყენოთ სხვადასხვა ინგრედიენტი. მე აქ მაქვს ფინიკისგან გაკეთებული პასტა, თუმცა შეგიძლიათ ეს ჩაანაცვლოთ ნეკერჩხლის სიროფით, თაფლით. ძირითადი მასა კიდევ არის ქოქოსის რძე. ესეც შეგიძლიათ შეცვალოთ ნუშის რძით, ჩვეულებრივი ძროხის რძით, ნებისმიერი სხვა მცენარეული რძითაც. ეს ყველაფერი უნდა დავაბლენდეროთ და ჩვენი სასმელიც მზად იქნება. მანამდე თქვენის ნებართვით ცოტაოდენ წყალს მივირთმევ. თქვენც არ დაგავიწყდეთ, რომ დღეში დაახლოებით 2 ლიტრი წყალი უნდა მიიღოთ, რაც აუცილებელია ორგანიზმის სწორი ფუნქციონირებისთვის. შეუდგეთ ჩვენ საქმიანობას. ბლენდერში მოვათავსოთ რძე. ეს არის დაახლოებით 250-300 გრამი რძე, რაც ერთი ჭიქისთვის, ერთი პორციისთვის საკმარისია. კურკუმა, ნახევარი კოვზი, ცოტაოდენი შავი პილპილი, ასევე ცოტა ჯინჯერი, დარიჩინი. ვინაიდან ქოქოსის რძე ისედაც ტკბილია, ჯერ დავატრიალებ გაუსინჯავ გემოს, თუ სიტკბო დააკლდება, მხოლოდ მაშინ დაუმატებ ფინიკს. შესაძლებელია ეს გაათბოთ და თბილი სახით მიიღოთ. შეგიძლიათ პირქით გააციოთ მაცივარში და ისე ჩავასხათ ჭიქაში. სწორედ მისი ფერიდან გამომდინარე, ინგლისურად ეძახიან golden milks, ან ოქროს რძეს. შეგვიძლია ცოტაოდენი დარიჩინი კიდევ მოვაპყუროთ. და ესეთი არაჩვეულებრივი ოქროს რძე გვაქვს.